დღეს ნიკოლოზობა მართლმადიდებელი ეკლესია დღესასწაულთან დაკავშირებით ტაძრებში დილიდან წირვას აღავლენს. მირონ ლუკიიდან იტალიის ქალაქ ბარში წმინდა მღვდელმთავრის წმინდა ნაწილების გადასვენება მისი გარდაცვალებიდან 7 საუკუნის შემდეგ მოხდა. წმინდა ნიკოლოზმა სიცოცხლეში არაერთი სასწაული მოახდინა. წმინდა ნიკოლოზ სასწაულმოქმედის ხსენებას მართლმადიდებელი ეკლესია წელიწადში ორჯერ აღნიშნავს. წმინდა ნიკოლოზი ერთ-ერთი ის გამორჩეული წმინდანია, უნდა აღინიშნოს, რომელსაც პატივის მიაგებენ არა მხოლოდ მსოფლიოს ყველა ქრისტიანული კონფესია, არამედ არაქრისტიანული რელიგიის წარმომადგენლებიც კი. მე მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე წმინდა ნიკოლოზის ტროპარში კითხულობთ და ხატად სიმშვიდისა. ღმერთმა მისი ლოცვით მოგვანიჭოს სიმშვიდე და ასევე მისი სახელი ნიშნავს გამარჯვებულს. ღმერთმა გამარჯვებული გვამყოფოს ყოველგვარი ბოროტისაგან. ყველას ვულოცავ დღევანდელ დიდებულ დღესასწაულს ნიკოლოზობას, სრულად საქართველოს ფარავდეს წმინდა ნიკოლოზი, ნამდვილად შემწე მშობელი, შემწე მამაა ის ჩვენი.